So I shall start the presentation in a few minutes. Okay. I take advantage of this time to show you something that I will explain in the presentation. ეს დრო მინდა გამოვიყენო იმისათვის, რომ გაჩვენოთ რაღაც, რასაც შემდგომ უკვე გამოვიყენე პრეზენტაციის დროს. You know or you don't know, and I will repeat it several times, the work we do is about learning to create the life we want rather than be at the mercy of events or ourselves. საქმე, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, ეხება იმას თუ როგორ შევქმნათ ჩვენი ცხოვრება, როგორ გავხდეთ ჩვენი ცხოვრების შემოქმედნი იმის ნაცვლად, რომ ვიყოთ ჩვენივე თუნდაც ხშირ შემთხვევაში საკუთარი თავის მსხვერპლი. And often in life, we are at the mercy either of the outside or even more often of ourselves. ძალიან ხშირად ცხოვრებაში ჩვენ შეიძლება გარემოსხვერპლები ვიყოთ, ან კიდევ უფრო ხშირად ისევ საკუთარი თავის. And in a few minutes you will understand what I mean by me sitting here like that. და რამოდენიმე წუთში მიგახვედრებთ, რას გულისხმობ, როდესაც აი ესე წამომჯდერი გესაუბრებით. Do we start or do we, Georgi, do we start or do we wait for more people? 2 minutes. Is there someone having a question during these 2 minutes? კითხვები ხომ არ გაქვთ უახლოესი 2 წუთის განმავლობაში, სანამ ლაივში გავალთ? Well, it is the second time I am presenting here. მეორეჯერ ვაკეთებ ამ პრეზენტაციას აქ. So I want to take opportunity to thank Solo for inviting me and inviting you so we can exchange. და ამიტომ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სოლოს იმისათვის, რომ მომიწია მე და მოგიწიათ თქვენ იმისათვის, რომ ჩვენ მოგვეცეს ურთიერთობის შესაძლებლობა. We prepared a presentation that is different from what we usually do. დღევანდელი პრეზენტაცია ცოტა განსხვავდება იმისგან, რასაც როგორც წესი ვაკეთებთ. I hope you will like it. იმედია მოგეწონებათ. We can start? Yeah, it's what I'm going to explain later. Yeah, Georgi is afraid that I look like someone who is not interested. No? Okay, let's take this away. To sit like that in the camera, it was not good for the frame. Yeah, and so good evening. საღამოშვიდობისა. No, I should wait more. ვეღარ გავიდგეთ, ვიწყებთ თუ. თუ შეიძლება ყველამ პირბადე გაიკეთეთ სესიის დროს. Okay. So my name is Sami Cohen. I work for Leo Institute. მოგესალმებით, მე მქვია სამი კოენი და მე ვმუშაობ ლეო ინსტიტუტში. And tonight I'm going to present you in a very simplified way some of our main concepts. და დღეს ძალიან გამარტივებულად მინდა მოგაწოდოთ ჩვენი რამოდენიმე კონცეფცია.
very simplified. I hope you forgive us. იმედია გვაპატიებს ძალიან გამარტივებულ ვერსიას შემოგთავაზებთ. But I am sure you will like it. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ მოგეწონებათ. This shows you how pretentious I am. და ეს გაჩვენებთ, რამდენად მოჩვენებითი ვარ. Oh no, it's here. Okay. So the first concept that I will talk about is a very shortcut of neuroscience that we need პირველი კონცეფცია, რომელსაც წარგიდგენთ, ეს არის ძალიან მოკლე და შემოკლებული ვერსია ნეურომეცნიერების, რომელიც ჩვენ გვჭირდება დღეს. For the rest, you see I have 3 panels. The first one will be the brain. როგორც ხედავთ, 3 პანელი მაქვს, დავიწყებთ ამ twins-ზე საუბრით. So most neuroscientists consider that the brain has 3 parts. ნეირომეცნიერების უმრავლესობა თვლის, რომ ძირითადი შემადგენელი ნაწილები ჩვენი ტვინის შედგება 3 ძირითადი შემადგენელი ნაწილიდან. The brainstem. ტვინის ღერო. You probably know that the brainstem controls all our automatic behavior, all our automatic mechanism. ტვინის ღერო პასუხისმგებელი არის ჩვენი ყველა ავტომატური ქმედებისთვის. Breathing, digesting. We don't give the order to digest. It works by itself. ის აკონტროლებს ჩვენს სუნთქვას, საკვების გადამუშავებას, არ გვჭირდება რაიმე ანალიზის გაკეთება, ამ ბრძანების გაცემა, თავისით ავტომატურად ფუნქციონირებს. It is what we have in common with all animals. ეს არის ის ტვინის ელემენტი, რომელიც ჩვენ გვაერთიანებს ყველა სხვა ცხოველთან. Snakes, cows, they all have a brainstem. Then we have the limbic system. შემდგომი ნაწილი არის ლიმბური სისტემა. The limbic system is composed of a few glands that has a specific role. ლიმბურ სისტემას აქვს განსაკუთრებული როლი. And the role of the limbic system is to analyze every perception we have to know if it is a danger or not. ლიმბური სისტემის დანიშნულება არის გაანალიზოს თითოეული ინფორმაცია და აღქმა, რომელსაც ვიღებთ ჩვენ, წარმოადგენს თუ არა ეს ინფორმაცია საფრთხეს. And then there is the neocortex, ასევე მესამე ნაწილი არის ნეოკორტექსი, which is the smart part of the brain. რომელიც არის ჩვენი ტვინის ჭკვიანი ნაწილი. It is with our neocortex that we think, we philosophize, we analyze. სწორედ ნეოკორტექსს ვიყენებთ იმისათვის, რომ ვიფიქროთ, ჩავატაროთ ანალიზი. And our neocortex is bigger than the neocortex of a dog, a cat, or chimpanzee, or და ჩვენი ნეოკორტექსი სხვა ცხოველებისგან განსხვავებით უფრო დიდი ზომის არის, ძროხებთან შედარებით, ძაღლებთან, შიმპანზეებთან. So scientists believe that we can think better than a chimpanzee. შედეგად მეცნიერებს შეერათ, რომ ჩვენ უფრო უკეთ შეგვიძლია ფიქრი შიმპანზეებთან შედარებით. Okay. So let's say so I said when the perception arrives, it goes first where? პირველ რიგში, როდესაც ჩვენ აღვიქვავთ გარესამყაროდან ინფორმაციას, სად ხდება ტვინის რომელ ნაწილში პირველ რიგში? Where? Limbic system. პირველ რიგში ის მიეწოდება ლიმბურ სისტემას. To know what? რისთვის? Danger or not? იმისათვის, რომ ლიმბურმა სისტემა მიიღოს გადაწყვეტილება, წარმოადგენს თუ არა აღნიშნული ინფორმაცია საფრთხეს. Why? რატო? Because if a bus is coming towards me,
I need to run right away. რატომ? იმისათვის, იმიტომ რომ თუ ჩემკენ მოდის ავტობუსი, მე პირდაპირ უნდა გავიქცე. It's not the time to philosophize, analyze about life or whatever, right? ეს არ არის ის დრო, როდესაც ცხოვრებაზე უნდა ვიფიქრო და რაღაც ფილოსოფიაში გადავიჭრა, ხო? In that sense, our survival mechanism is perfect. ამ ნაწილში და ამ თვალსაზრისით ჩვენი თვითგადარჩენის მექანიზმი იდეალურია. Danger, what happens? თუ საფრთხეა, რა ხდება? It gives the power to our brainstem. ასეთ შემთხვევაში ენერგია და ძალა გადადის ჩვენს კიდურებში. We run before we think. ჩვენ გავბივართ იქამდე, სანამ საერთოდ დავფიქრდებოდეთ. So now let's analyze what is it biologically, from a biologic point of view. ახლა ეს ყველაფერი გავაანალიზოთ ბიოლოგიური თვალსაზრისით. If the limbic system perceives that it is a danger, what part of the body I need the most? იმ შემთხვევაში თუ ლიმბურმა სისტემამ მიღებული ინფორმაციის კლასიფიკაცია მოახდინა როგორც საფრთხე, ჩემი სხეულის რა ნაწილები მჭირდება თავის გადასარჩენად? Is it the brain გონება? or is it the legs? თუ ფეხები? Of course. რა თქმა უნდა ფეხები. The legs, if I think I cannot fight, or anyway, it's the muscles. ფეხები იმ შემთხვევაში თუ ვთვლი რომ მე ამას ვერ შევებრძოლები, ან დავშვათ ხელები თუ ბრძოლას ვაპირებ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში საუბარი არის კუნთებზე, კიდურებზე. So what does the brainstem do? It takes all the blood that is available and sends the blood to the muscles. შედეგად რას აკეთებს ტვინის ღერო? ტვინის ღერო იღებს ჩვენ სისტემაში არსებულ სისხლს და მიაწოდებს ამ სისხლს უკვე კიდურებს. It's wonderful, isn't it? მშვენიერია რა? So what's the problem? პრობლემა რაშია? The problem is that the brain uses 20-25% of the blood. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენი გონება ტვინი იყენებს სისხლის ორგანიზმში არსებული სისხლის 20-25%. So if the brainstem sends the blood in the muscles, it takes it from where? ამიტომ, როდესაც ტვინის ღეროს ჭირდება, რომ სისხლი გადააწოდოს კიდურებს, საიდან უნდა წამოიღოს ეს სისხლი? The neocortex become shut down at the bare minimum. ფაქტობრივად, ამ მომენტში ჩვენი ნეოკორტექსი ითიშება და მინიმალურ ფუნქციებს ასრულებს. Okay? So depending on the danger, the shutdown is more or less. საფრთხის ზომიდან გამომდინარე, ტვინის გათიშვა, გონების გათიშვა შეიძლება უფრო ძლიერი ან უფრო სუსტი იყოს. If it is a big danger, I don't succeed to think. თუ დიდი საფრთხის წინაშე ვდგარ, ესეთ შემთხვევაში საერთოდ ვეღარ ვფიქრობ. If it is a small danger, I continue to function, not with all my capabilities, but good. თუ საფრთხე ძალიან დიდი არ არის, ასეთ შემთხვევაში მე ვახერხებ ჩემი ფუნქციონირების გაგრძელება, შეიძლება მთლად ბოლომდე და ესე ვთქვათ 100%-ზე ვერ მუშაობ, მაგრამ So let me give you two examples of the consequence. მოვყვან ორ მაგალითს ამ ყველაფრის შედეგის. You study for an exam that is important for you. მაგალითად, მეცადინეობ და ემზადები გამოცდისთვის, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. But as it is important for you, you have some fears. მაგრამ რადგან ჩვენთვის მნიშვნელოვანია, წუხილები გაქვს, გეშინია. You go in the examination room, what happens? შედიხარ საგამოცდო ოთახში და რა ხდება? Blank. სიცარიელე. You go out from the examination room, what happens? გამოდიხარ საგამოცდო ოთახიდან და მერე რა ხდება? Everything comes back. თითქოს ყველაფერი უკან გიბრუნდება. You experience that? ვინმეს გქონიათ მსგავსი გამოცდილება? Okay. You have an interview for a new job. შეიძლება მეორე მაგალითი გქონდეს ინტერვიუ ახალი სამსახურისთვის. Stress and fear. ისო სტრესი და შიში. Shishi. Okay? What does Shishi do?
ეს აკეთებს შიში. Okay? So you are in the interview where you need the most your brain, but you lose part of it. ანუ რა გამოდის, რომ შენ შესული ხარ ინტერვიუზე, სადაც შენი გონების მაქსიმალური შესაძლებლობები გჭირდება, მაგრამ უცბად ამის ნაწილს კარგავ. You get out and you think, I should have said this, I should have said that. გამოდიხარ და ფიქრობ, რომ აუ ის უნდა მეთქვა, რაღაც სხვა უნდა მეთქვა. Okay? Okay, so this is the basic we need. ეს არის ჩვენი ძირითადი. I need to check the time to make sure that I keep my rhythm. ბევრი ლაპარაკი უყვარს, ამიტომ დროს შემოწმებს. Okay. So the second part is for the second part I have a small story to tell you. მეორე ნაწილისთვის, მეორე ნაწილის წარსადგენად მოგიყვებით პატარა ისტორიას. Okay. So the story takes place in Paris. მოვლენები ვითარდება პარიზში. The person decides to start a diet. და ჩვენმა გმირმა გადაწყვიტა, რომ დაჭდეს დიეტაზე. It can be me. ჩავთვალოთ, რომ მე. Okay, and let's say in the diet, I am not allowed to eat croissant. დავუშვათ, რომ დიეტაში არ არის გათვალისწინებული კრუასანის ჭამა. You know this delicious croissant. იცით ხომ გემრიელესი კრუასანების შესახებ? Okay, so when you take a decision like this, you are full of energy, you go down, you start walking, it is spring in Paris. მსგავს გადაწყვეტილებას, როდესაც იღებ, უცბად გაქვს ენერგიის მოზღოვება, ძალიან ამაყი ხარ, პარიზში ხარ, გაზაფხულია, ცხოვრება გიხარია. There is a slight problem. მაგრამ მოულოდნელად პრობლემა. In Paris, at every corner, you have a what? მაგრამ პარიზში თითოეული ქუჩის კუთხეში ხდება რა? Pastry shop. Right? So, საცხობი. you are aggressed by a strong smell of. You are aggressed by a strong smell of. და უცბად მიდიხარ ქუჩაში და შენ თავს გესხმის კრუასანის ძლიერი სურნელი. So, if this happens, how do you feel? ეს რო ხდება, თავს როგორ გრძნობ? It's a question. გრძნობდი. Ambushed. Okay? I am a victim. მე მსხვერპლი ვარ. Okay? So, in fact, I am at the mercy. რეალურად ამ სიტუაციაში მე ვარ მსხვერპლის მდგომარეობაში. So, the title of this column is At the Mercy. ამიტომ ამ ნაწილის სათაური იქნება მსხვერპლი მდგომარეობა. Okay? I forgot something on the other. ამ სლაიდზე რაღაც გამოგჭო. I just understood it now. Okay. So, when I perceive this as a danger, and I am partially lobotomized, როდესაც მე მიღებულ ინფორმაციას ახუქავ როგორც საფრთხეს და შედეგად ტვინი მეტიშება და ფაქტობრივად ნაწილობრივად ლობოტომიზირებული ვარ, we call this state 1.0. ამ მდგომარეობას ჩვენს მეთოდოლოგიაში ვეძახით 1 და 0-ს. Okay. And when it's not a danger and I can use all my potential, we call that state 2.0. ხოლო იმ შემთხვევაში თუ მე არ აღვიქვავ აღნიშნულ ინფორმაციას როგორც საფრთხეს და მე მაქვს შესაძლებლობა სრულად გამოვიყენო ჩემი გონებრივი შესაძლებლობები, ასეთ შემთხვევაში ამას ვეძახით უკვე 2 და 0 მდგომარეობას. So if I come back to that situation in which I committed to not eat croissant and I am struck by a strong smell, დაუბრუნდეთ მდგომარეობას, სიტუაციას, როდესაც მე სიტყვა დავდე რომ დიეტაზე ვჭდები და უცბად თავს დამესხა კრუასანის სურნელი. there is a state
I lose my peaceful state. ამ მომენტში მე ნაწილობრივ კარგავ სივშვიდეს საკუთარ თავში. Because of a fear, I start thinking, should I eat it, should I not eat it? What if I eat it, I feel guilty, blah, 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 blah. ამ მომენტში ვიწყებ ფორიაქს და ვფიქრობ ჩემთვის, ჭამო, არ ჭამო, თუ შევჭამ ალბათ თავს დამნაშავედ ვიგრძნობ და მილიონი სხვა აზრი მომდის უცბად თავში, ხო? Who experienced that? ვის ქონია მსგავსი გამოცდილება? Yeah. If you have never been on a diet, maybe you decided to stop smoking. თუ დიეტაზე დაჯდომის ცდილობა არ გქონიათ, ასეთ შემთხვევაში იფიქრეთ, სიგარეტისთვის შეიძლება გიცდიათ თავის დანებება. Okay. And you smell a cigarette and how you feel? და ასეთ სიტუაციაში თუ უცბად გრძნობთ სიგარეტის სუნს, თავს როგორ გრძნობთ? Okay. So let me continue. All the feelings, because I don't have time, I cannot put them. So all the feelings and the emotions. ჩამოვწერთ ყველა იმ გრძნობას და ემოციას, რომელიც მოგვდის იმ მომენტში. Now I get to the pastry shop. მივედით საცხობში, შევედით. And I buy the croissant. და ვიყიდე კრუასანი. How do I feel? რას გრძნობ? Yes. ბედნიერება, Pleasure, სიამოვნება. happy. And a few seconds later, და რამოდენიმე წამში დანაშაული შეგრძნებას, I hear you სინანულს. have experience. ალბათ გქონიათ მსგავსი გამოცდილება. Okay? You see that all these emotions are connected at the state of being at the mercy. როგორც ხედავთ, ყველა ეს ემოცია დაკავშირებული არის სხვებლის მდგომარეობაში ყოფნა. Which is, in fact, a state of fear. რაც რეალურად არის შიშის მდგომარეობა. Okay. Now come an important point ახლა მივედით მნიშვნელოვან წერტილად, that Leo helped us understand. რომლის გააზრებაშიც დაგვეხმარა ლეო. I hope that even with a short time, I can convey the concept. იმედია, შეზღუდულ დროშიც მოვახერხებ შინაარსის გადმოცემას. You see, I was born in Egypt and I was told to create your life, you have to be strong. იცით, მე დავიბადე ეგვიპტეში და მე ესე აღმზარდეს და მასწავლეს, რომ იმისათვის, რომ წარმატებული ვიყო ცხოვრებაში, მე უნდა ვიყო ძლიერი. And I have the impression in Georgia და შთაბეჭდილება მრჩება, რომ საქართველოც გარკვეულწილად you have to გავს. use your willpower. უნდა გამოიყენო შენი ნებისყოფა. You agree? დახვდებით? Okay, so I enter in the pastry shop. I look at the დავუბრუნდეთ ისევ croissant. იმ მომენტს, როდესაც შევედი საცხობში და შევხედე კრუასანს თვალში გავუყარე. Eyes in the eyes. And I tell the croissant, you will not get me. და კრუასანს ვეუბნები. შენ მე ვერ მიმიღებ. How would you feel? თავს როგორ იგრძნობდი? ძლიერი. Okay? Superior, უფრო მაგარი, strong, ზემდგომი და ძლიერი, in control. კონტროლის მქონე And I am still writing at the mercy. და როგორც ატყობთ, ჯერ კიდევ მსხვერპლის მდგომარეობის ქვეშ ვამატებ ამ ყველა. It is at the That's a mercy because I am fighting against the croissant. მე მსხვერპლის მდგომარეობაში ვარ, იმიტომ რომ ფაქტობრივად კრუასანს ვებრძვი. The croissant does not care. კრუასანს ფეხებზე კიდია. The croissant is like a Zen master. კრუასანი ზენმასტერებითაა. I am at the mercy. მე ვარ მსხვერპლი. Do you agree? დახვდებით? So this was the biggest discovery, which meant that when I use my willpower, I put myself at the mercy. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი აღმოჩენა ჩემთვის,
როდესაც გავიაზრე, რომ მაშინაც კი, როდესაც მე ვიყენებ ჩემს ნებისყოფას რაღაცის მისაღწევად, მე ფაქტობრივად ისევ მსხვერპლის მდგომარეობაში ვარ. I hope you will not hear that I am telling you not use your willpower. იმედია ამის ინტერპრეტაციას ისე არ გააკეთებთ, თითქოს გეუბნებოდეთ, რომ ნებისყოფა არ გამოიყენოთ საერთოდ. It's not what I say. მაგას არ ვამბობ. We shall see later what I say. I'm not saying don't use your willpower. I am saying when we use our willpower, it is an inner fight. ამ საკითხს მოგვიანებით დაუბრუნდებით, კიდევ და ინტერპრეტაციას გავუკეთებთ. უბრალოდ რა ის თქმაც მინდა არის ის, რომ როდესაც ვიყენებთ ჩვენს ნებისყოფას, ასეთ შემთხვევაში ჯერ კიდევ შინაგანი ბრძოლის რეჟიმში ვართ. Okay? So, this state is connected to that state, 1.0 state. ეს ორი მდგომარეობა 1 და 0 დაკავშირებულია ერთმანეთთან. If you have question, I don't have time to explain too much, but it's totally connected because my fear lobotomized me a little bit or a lot. სამწუხაროდ ძალიან ბევრი დრო არ გვაქვს დეტალებში რომ ჩავიდეთ, მაგრამ ფაქტობრივად საუბარი არის იმაზე, რომ ჩემი შიში მე ან სრულად მთიშავს, ან დავშვათ ცოტა. So, now, is there someone among you who has been in a diet or stopped smoking and did not experience all these things? თქვენ შორის ვინმე ხომ არ ყოფილა ისეთი, ვისაც უცდია და დაუწყია დიეტა, ან დაუნებებია სიგარეტისთვის თავი, ან რამე მსგავსი მომნეჩვევისთვის და არ უგრძნია ყველა ეს ემოცია, რომელიც ახლა გავიარეთ, თუ შეიძლება ხელი აწვდეთ. Okay. To make the presentation faster, I will give you my example. იმისათვის რომ ცოტა დავაჩქაროთ, პირდაპირ ჩემს მაგალითს მოგიყვებით. I am sure you will connect. დარწმუნებული ვარ, რომ შეძლებთ მასთან დაკავშირებას. You see, in 1982, my wife Claire got sick and was given a few months to live. 1982 წელს ჩემს მეუღლეს კლერს დაუდგინეს სიმსივნე და სულ დაუდგინდა, რომ სულ რამოდენიმე თვე დარჩა საცხოვრებლად. And she did 17 years instead. So. და ამ დიაგნოზის შემდეგ კიდევ 17 წელი იცოცხლა. So we go see this doctor who asked her, "Do you smoke?" And she said yes. მივედით ექიმთან კონსულტაციაზე და ექიმმა კითხა ეწევიო და კი ვეწევიო. He says, "Stop it." უთხრა დაანებე თავი. So I was smoking also. I turned towards her and asked her, "Will you stop?" მეც ვეწეოდი და მივუბრუნდი და ვკითხე რომ დაანებებ თავს? She says, "I have to." მეუბნება რომ უნდა დავანებო, სხვა რა გზა მაქვს. So where is I have to? Here or here? სად არის მე უნდა? პირველ ნაწილში თუ მეორეში? I have to. Willpower. მე უნდა, ნუ გამოვიყენო ჩემი ნებისყოფა. Okay. On my side, I wanted to support her. ჩემი მხრივ მე მინდოდა მისთვის მხარი დამეჭირა. So I told her, if you stop, I stop. და ამიტომ ვუთხარი, თუ შენ დაანებებ, მეც დავანებებ თავს. How do you think I felt? თქვენი აზრით, მე რას გრძნობდი? I felt like giving her a gift. მე გრძნობდი თითქოს მას რაღაცას ჩუქნიდი. It was not I have to. მე არ უნდა დამენებებინა თავ. Okay. So we call that state being at source. ამას ვეძახით შემოქმედების წყაროს. Was I afraid? No. მეშინოდა? არა. I was making a gift. მე საჩუქარს ვაკეთებდი. Okay. So I had all my brain. ვიყენებდი სრულად ჩემს გონებას. So I write here fearless. ამიტომ აქ უშიშარს დავწერ. And I will summarize these two states by two drawings. და ამ ორ მდგომარეობას შევაჯამებ ორი ნახატით.
This state is me, and myself. ამ მდგომარეობას ჩვენ ახსნით როგორც მე, ჩემკენ, ისე მე საკუთარი თავი. ყველაფერი ჩემკენ არის მომართული. And that's why I feel at the mercy. და ამიტომაც გრძნობ თავს მსხვერპლად. That state is me giving to the outside. მეორე მდგომარეობაში კი პირიქით მე თითქოს გავცემ ჩემგან გადის ენერგია. And when I say giving, I say giving. და როდესაც ვამბობ რომ გავცემ, გულისხმობ იმას რომ გულწრფელად გავცემ. Giving is without expecting a return. გაცემაზე როდესაც საუბრობთ, უკან არ ველით შედეგს. Because some people say, yes, I am giving, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, კი, გავცემ, but they expect to be praised, to be thanked. მაგრამ სანაცვლოდ ელოდებიან რომ მას დააფასებენ, მადლობას ეტყვიან. In our language, we don't say they are giving. ჩვენს ენაზე ამას არ ვეძახით გაცემას. We say they are investing. ჩვენ ვამბობთ რომ ინვესტირებას აკეთებენ. Okay? When you give your money to solo, do you give it სოლოს როდესაც აძლევთ ფულს, გასცემთ, or do you invest it? ჩუქნით თუ ინვესტიციას აკეთებთ. I am sure they would appreciate if you give it. დარწმუნებული ვარ, ძალიან გავხარდებოდეთ თუ უბრალოდ აჩუქებდით. Okay? Okay. I gave you the best years of my life. მე ჩემი ცხოვრების საუკეთესო წლები შემოგწირი. Did I truly give you, or I invested and now I want? მართლაც გაჩუქე ეს წლები თუ ინვესტიცია გავაკეთე და ახლა შენგან რაღაცას ველოდები. Okay. So this is giving, ამას ვეძახით გაცემას. and it's I want to. და ამ მდგომარეობაში ჩვენ ვამბობთ რომ მე მინდა. Why? Because I want to. რატო? უბრალოდ მინდა. Okay. Here I have to. I should. მე უნდა. I think you get the concept. გონი მეტნაკლებად So გასაგებია each moment of our life, we are either in this state of me and myself, ჩვენ ცხოვრების თითოეულ წუთას, თითოეულ მომენტში ჩვენ ვართ ან პირველ მდგომარეობაში, როდესაც ყველაფერი ჩვენკენ არის მომართული, or that state of giving. ან მეორე მდგომარეობაში, როდესაც გაცემის Okay. მდგომარეობაში ვარ. Even this conference. დღესაც ამ კონფერენციაზეც კი. And this is why I seated just before. და ამიტომაც წამოგიჭექით თავიდან ესე. Okay. Is this conference going to be interesting? იქნება ეს შეხვედრა საინტერესო? I don't know. მე We'll ავუჩერებ. see. ნახოთ. I put myself at the mercy of the conference. მე ამ მომენტში თავს კონფერენციის მსხვერპლად ვაყენებ. You see, it is in everything we do. ეს ყველაფერს ეხება, ყველა ჩვენს ქმედებას ეხება. In everything. It's you ყოვლის meet someone, მომსვლელია. you have expectations. როგორც კი ვინმე ხვდები, მოლოდინები გიჩნდება. Is she going to appreciate me? დამაფასებს, Is she going to see that I am smart? დაინახავს, რომ ჭკვიანი ვარ. Okay. I put myself at the mercy. თავს მსხვერპლის მდგომარეობაში ვაყენებ. Do I want to communicate მინდა რომ მასთან კომუნიკაცია დავამყარო? and not communicate to take something? იმ მიზნით არა რომ რამე წავართვა. You know what მივიღო men მისგან. want to take, right? It was a joke. Okay. Censored. Okay. These are the two states. Okay. Okay. Now the model of the ego. ახლა მესამე კონცეფციაზე გადავდივართ, ეგოს მოდელი.
Okay. So, I represented who we are by an eye because we have this consciousness of being. ჩვენ წარმოვაჩინეთ ჩვენი არსება, ვინ ვართ ჩვენ როგორც თვალი, იმიტომ რომ ადამიანებს გვაქვს არსებობის აღქმა. Okay. აღქმა იმისა რომ ვარსებობთ. What do we see about ourselves? რას ვხედავთ საკუთარ თავში? We see how we want to appear to the world. ჩვენ ხედავთ იმას თუ როგორები გვინდა გამოვჩდეთ სამყაროსთვის, სამყაროს თვალში. As I am a man, I want to appear like Superman. სამის უნდა რომ გამოჩნდეს როგორც სუპერმენი. It's what we call our public self. ამას ვეძახით საჯარო მეს. You are all aware of how you want to appear? ყველას ალბათ გააზრებული გაქვთ როგორ გინდათ რომ წარმოჩნდეთ საზოგადოებაში. Who is not? ვის არ გაქვთ? Okay. I want to be reliable, caring, intelligent. მე მინდა რომ გამოჩნდეს სანდო, ზრუნველი, ინტელექტუალური. And we all have a secret dream. და ყველა ჩვენგანს გულის სიღრმეში გვაქვს საიდუმლო ოცნება. This superhero we would like to be. სუპერ გმირი, რომელიც გვინდა რომ გავხდეთ. I represent it a little bit like this, but ცუდად ხატავს, მაგრამ ანგელოზია. we call it ideal self. ეს არის იდეალური მე. We all have this fantasy. ყველას გვაქვს ეს გარკვეულდონეზე ფანტაზია. If I was a doctor, I would like my patient to get cured just when they enter, even before they enter, when they see me. ექიმი რომ ყოფილიყავი, შეიძლება მინდოდეს რომ ჩემი პაციენტები გამოჯანმრთელდნენ როგორც კი შემოვლენ და შეიძლება როგორც კი დამინახავენ მაშინვე. Okay? And the third part of the ego is called self-concept. და ეგო მოდელის მესამე ნაწილს ვეძახით საკუთარ თავის აღქმას, Which means how I evaluate myself. რომლითაც გამოხატავთ იმას თუ როგორ ვაფასებ საკუთარ თავს. We have been working with this model of the ego since almost 10 years, უკვე დაახლოებით 10 წელია ამ ეგო მოდელს ვიყენებთ and it's really very useful. და მართლა ძალიან სასარგებლოდ მიგვაჩნდა. So let's see how we can use it briefly. მოკლედ მე მოვიხილოთ როგორ შეგვიძლია მისი გამოყენება პრაქტიკაში. Yeah. When I evaluate myself between who I evaluate I am and who I would love to be, როდესაც მე ვადარებ საკუთარ თავს იმას თუ რაც ვარ, რაც მგონია რომ ახლა ვარ და როგორი მინდა რომ ვიყო, what do I see? რას ხედავ ამ ორს შორის? Upscrews. Oops, a gap. Yes or no? ხედავთ Yes. თუ არა ამ განსხვავებას და დაშორებას? And same if I compare with my public self. ანალოგიურად, როდესაც თავს ვადარებ ჩემს საჯარო მეს. You are going to say, so what? ვიტყვით მე რა? So what? Very simple. ძალიან მარტივი. We don't have every day a bus running against us. საბედნიეროდ ყოველდღე არ მოდის ჩვენკენ ავტობუსი რომ დაგვეჯახოს, But feeling not enough is a danger. მაგრამ შეგრძნება იმისა რომ შეიძლება საკმარისი არ ვიყო, ასევე საფრთხე არის ჩემთვის. Did I